ეს არის რადიალური სხივები, რომელიც სითხეს არ ატარებს. თუ პირდაპირ დავხედა, ხო? მე ხეში გამოდის სითხე. 2 წლის და ზოგი 3 წლისაა. ხმელი უნდა იყოს აუცილებლად. ბოლოს შესაძლებელი დაამთავრე ზოოტექნიკა, მაგრამ გაჭირო მოითხოვა რა დამატებით ხელმოსნო. მამა ჩემი იყო ხელოსანი, სიბერემდე მუშაობდა ზინის ვონის ხარხანაში. მერე მე სპეკლასიდან მოხმარებოდი ხელოდი. აღდგენას ბუჩქებს საკეთებას. იქიდან ავიფის. მამა ჩემ რო დაიღუპა, მე იარაღები ჟანგიანი ეყარა უკვე მოულერი 20 წელი ავიდა მის მერე 2009 წელს დავიწყე ხელობა. და მის მერე მივაკეთე. მე მისმიერ ზომას მოთხოვნა როგორ არის რა. მე ვაკეთე 20 ლიტრაზე ზევით, 22, 23 ლიტრა უნდა ჩავიდეს. ამას მე ფორმულით ვანგარიშო. სიგრძე არის 42, 42 სანტიმეტრი. 42, 42 სხვა პერცე და 4-ზე ვაყენებ საშუალოს. ეს მანელები ბოჭკებს აკეთებენ ვიწროს და გრძელს. ფრანგების, აი ფრანგული ბოჭკები ესენი. მოკლეს და მრგვალს. მე ვიღებ საშუალოს და ლამაზი გამ. მოხრიზდროს თუ არასორაც არის, ერთხარეს თუ კარგად გაეწყობა, გადამული რო არ ეთყობა, თუ არ ეთყობა ხოლმე გადამული. მეორე მხარეს შეიძლება შინ აღია დარჩეს, ან გარდა აღია დარჩეს. ამისათვის ეს ხაზი უნდა იყოს სწორი. მუცელი უნდა იყოს თხელი. მოხრიზდროს მუცელში იჭმუჭნება, ან გატყდება. ჩემი შვილიშვილები დაინტერესებულებია, როცა მუშაობ ფიცრებს თლიან თავის იმაზე, როგორც უნდა ფეხალისები მუშაობა. თუ გააგრძელებენ მუშაობას, კაი იქნება ვასწავლი კარგად. მოდება თორნიკე. შეფოიზღება. ფეხი მკარა დააჭი. იგე მაშინ დაიწყო. ო. ხო შო. ნუ მალე შენსული. ორი ნომერი. ორი ნომერი. აქეთ არის. სამი. ელა. ეგ მე, ეგ არ მიჯერე, ჯერ არ მინდა. ეხლა უნდა გავასრულო გვერდელი არ გამოიდეს. ასალეღლა რომ გლეხს სახში უნდა დიდი თუთა და ხო, ხით პარკში, ხოლმე თეობას მიდევს. ხიდან მომარ აქ ახლომახლო სოფლებში თუ რამეა. ტრია ჩემი გულისთვის ფას თუთა მუხა. მუხა შეშასყიდულობა, შეშაშიურებია. რო შეხვდებათ წუნდებული მუხა რა. სანიტარული ჭრამედი საერთოდ ხეში. მუხის მოჭრა შეიძლება, მაგრამ კა იმის არა. მოზარდის და ეს თვითონ მუხა უნდა იყოს 100 წლის ზევით. სამასალე მუხა. ახალგაზრდა მუხა არ ვარ, გასრები. ცილები ბევრია, ის ცილების გამოდევნა საჭირო და ძნელია რა. პროდუქციას უფრო კერგა აკეთებს გააფუჭებს. მუხა უფრო არამას აძლევს, მაგრამ ზოგი ხიდულობს თვითონს. შეხედულებით, სილამაზით, რამე ძალიან კარგ ფერზე აყენებს და თანაც პლანტი ხდება არაკია თუ სპირტი. ძირზადად სპირტი ან არაკი უნდა ჩაიცხოს. ადგილობრივი მასალაც უკვე ახლა მუხის მოჭრა აგზავნებს. პრობლემა ახლა ძვირია და 1200 ლარი მე მაიკოპში გადავიხდა, ახლა შემოვდა. საქართველოში გამბაჟება, გზავრობა და ალბათ 1500 ლარზე მეტი გამჩნდება ერთი. ლარი კი არა ეს დოლარი. მაიკოპია განთქმული და თვითონ ის ფრანგული მოხდა. სულა დაიგიხოს რომ ჩაიპრესოს. აი ეს არის ამსალტი ზომა. ეს რა ყალიბში ჩავდნენ და როგორც ფახნული დინამოა. კარტი კარტი მოდავდგა, ხდება. აჰა. ეს უკვე მზად არის გასასყიდად. ველოდები მყიდვებს.